მოგესალმებით ძირფას მაყურებლებო. დღეს ვაგრძელებთ რუბრიკას ინტერვიუ კოუჩინგის აკადემიის კურსდამთავრებულთან და დღეს სტუმრად მყავს ნატუკა ბოჟაძე. შენ მე რამდენი ნაკადი? მეორე ნაკადი დაამთავრე. მოგესალმებით ძირფას, მოგესალმებით კიდევ ყველას. მოგესალმებით მეც ყველას. და მოდი როგორ აღმოჩნდი საერთოდ კოუჩინგის აკადემიაში? როგორ გაიგებს შესახებ, როგორ მიიღე გადაწყვეტილება? კოუჩინგის აკადემიაში სანამ ვხვდებოდი, მანამდეც გიცნობდი, ერთი წელი გისმენდი. კი, მაგრამ პროგრამებში. კი, და მაგის მე პროგრამების დატომღაც არ შემიძენი. აი, არ ვიცი, ეთყობა არ ვიყავი მზად როგორ შემომბო. და ამერთი წელს განმავლობაში კიდე იმდენი პრობლემები მოხდა ჩემ ცხოვრებაში, რომ უკვე აი თითქმის კირილამდე ვიყავი მისული, არ სიტყვებით რა ვთქვა, რომ აი როდემდე შეიძლება გაგრძელდეს ასე. და ზუსტად მაგ დროს ისე ონლაინში განცხადება გაკეთდა, შენი ლაივი იყო, რომ ასე შეიძლება აკადემიაში. და თავიდან ფიქრობდი, მიმიღო თუ არ მიმიღო, გძნობდი რომ რაღაცა ცვლილება აუცილებლად ჭირდებოდა, რაღაც იქნა დავხმარებოდი ჩემ თავს, მაგრამ კონკრეტულად რა უნდა გამეკეთებინა, ეს არ ვიცოდი. ვიფიქრე და მივხვდი, რომ მინდოდა შემესწავლა, მეწავლა აკადემიაში, შემესწავლა ფსიქოლოგია, იმიტომ რომ ყოველთვის მინდოდა ადამიანების დახმარება. მაგრამ როდესაც ადამიანს უდათ არის, იცი რა, ყველაფერი კარგად იქნება და არ ინერვიულო, ეს სიტყვები არის ძალიან ხუჭი. არაფრის მთქმელი და არაფრის მომწემი, აბსოლუტურად. და მახსოვს ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე, რომ როდესაც მქონდა ძალიან აი მეგობართან დაკავშირებით ძიმე სიტუაცია და მინდოდა რაღაცი დახმარებოდი, არ ინერვიულოს ვერ მეუბნებოდი, ანუ არ იყო ეს სიტუაცია და აი მაშინ ვამბობდი, რომ აი ღმერთო რაღაცა ძალა მომეცია შესაძლებელი რომ დავეხმარო ადამიანებს. და მე რა ყველაფერზე რა დავფიქრდი და პირველ რიგში საკუთარი პრობლემებად რომ მიყვანე ერთამდე მივხვდი რომ აუცილებლად ჭირდებოდა ჩემი ცხოვრების შეცვლა, რაღაცა უნდა შემეცვალა. დავიწყე აკადემიაში სწავლა და შეცვლა ჩემი ცხოვრებაც. როგორ ფიქრობ, შენი მოლოდინი აი ამ სწავლასთან და ინსტრუმენტების შესწავლასთან დაკავშირებით რომ შეცვალო შენი ცხოვრება, სხვა ადამიანებს დაეხმარო ამ ცვლილებებში, თქვენ ცუდი მდგომარეობიდან გამოყვანაში გამართლდა შენი მოლოდინი? 100%-ით არა, 1000%-ით, იმიტომ რომ მე თვითონ შევიცვალე სრულად. იმდენად ძალა გამოცვლილი, აი გამოფიტული, რომ ვამბობდი ხოლმე, რომ ასეთ შეგრძნება მაქვს, თითქოს ტრაქტორმა გადამიარა. და ყველაფრიდან ეს ემოციები ავიმაღლე, სულ სხვანაირი გავხდი, ჩემი ცხოვრება შევიცვალე, მე თვითონ შევიცვალე, გარშემოყოფებთან მიმართებაში შევიცვალე, რომ ანუ ადრე გაღიზიანებული და ისეთი ადამიანი რომ ვიყავი, რომ აი სულ ან ლაპარაკის თავი არ მქონდა, ან აგრესიული ვიყავი. და გარშემოყოფებიც უკვე და დავიწყე სწავლა საფხაც 2-3 თვეში ამჩნევდე რომ აი როგორ შეიცვალე, როგორი ენერგიული ხარ, როგორი მხიარული ხარ და თან მე მახსოვს ის სიტუაცია რომ ახლობელთან რომ მივედი, რაღაცა ლაპარაკობ ხალისობ იმაშები და გაუგნებულები მიყურებ მე და ესეთ როგორი ცვლილება დავს და კი აი ნამდვილად ესეთი გამოწურული ლიმონივით გამოწურული ადამიანი და უცბად 2-3 თვეში უკვე მქონდა ისეთი შედეგი რომ გამოახილე თვალები, ელემენტარული ლაპარაკის ძალა აღარ მქონდა და ახლა ძალიან კარგი. მე ხლა გიყურებ და ვიხსენებ პირველად როდესაც გნახე აი ცოცხალ სემინარზე, ერთდღიანი სემინარი იყო და რაღაც დაბნეული ბავშვი ვიყავი მაშინ. კი, აი მაშინ კიდე იმდენად ცუდა თავიყავი, სანამ სწავლას დაიწყედი. აი მაგისმერი კიდე მოკიდეთ გავიდე რაღაც და ცხოვრებამ 1-2 ჯერ კიდე კარგი თქვაშენი. მითხავაზე ჯადოსნური ჩაფალახი. და მე მართლა ძალიან ცუდად ვიყავი და მე უკვე არ ვიცი მართლა საოცრად შეიცვალა ჩემი ცხოვრება. კი, ასია ხოლმე ზოგადად რაღაცა ერთი მოხდება ძალიან მტკივნეული არასასიამოვნო ტრავმატული ადამიანისათვის, ის გადაბლებს ემოციურ მდგომარეობას და ენერგიულ მდგომარეობას გულისხმობ და თითქოს უნდა მოგეცეს პერიოდი რომ გამოხვიდე მდგომარეობიდან და ამისნაცვლად მეორე, მესამე, მეოთხე ასეთი გამონათქვამი არის, ჭირს შვიდი ძმა ყავსო თუ რაღაც ესეთი, ხო და ერთი შეგემთხვა მე დაბლდები და დაბლდები ენერგიის დონის თვალსაზრისით და რაღაც მომენტში მართლაც შეიძლება ისეთ დეპრესიაში და ისეთ ნევროზში ჩავარდეს ადამიანი, რომ ვეღარც მოახერხოს რომ უშველოს საკუთარ თავს, მაგრამ საშველი არის. აი როგორც ნატუკა ვთქვა, ჩვენი კოუჩინგის სკოლა, ნუ რა თქმა უნდა, არ მხოლოდ ჩვენი. შენ დაამთავრე საფხულში, ხო? სექტემბერში, სექტემბერში იყო გამოსაშვები გამოცდა და თუ მოვაწეობ, თუ აგიძლებ ამ ხელს. ახლა პროგრამა შევმუშავე, ანუ უთხარი დამშვიდობებ ტკივნელ ურთიერთობებს, ეს არის ქალისა და მამაკაცის ურთიერთობები.
დაკავშირებული პროგრამა, ანუ რატო ხდება, რომ ვიზიდავთ ჩვენ ცხოვრებაში ისეთ მამაკაც, რომელიც გიულს ყვაყენებს და აი რატო მოდის, საიდან მოდის ეს ყველაფერი? რაც საკუთარ თავზე გამოცადეს, სკოლაში რაც ვისწავლეთ, აკადემიაში რა ტექნიკებით შევიტარე, ზუსტად იმ ტექნიკების ნაკრებისგან შედგება ეს პროგრამა და ასევე მინდა რაღაც ენერგეტიკული პრაქტიკებიც დავამატო, რაღაცა მედიტაციები და ეს პროგრამა მე ერთიანდ შევკრა და მე გაუშვა სათავე აპრილის ბოლოს. აჰა, ძალიან კარგი. ანუ შენ ის რაც გამოგივიდა სრულად 100%-ით, ხო? იცი, ჯერჯერობით ამ ეტაპზე ვარ, მეგობარი მამაკაცი ამყოს, ანუ მეწყვილე, მაგრამ ძველი ხო გავუშვი. ძველი გავუშვი. ძველი ტკივილი გავუშვი და მანამდეც ქონდა, ანუ რა ხდებოდა ერთ ადამიანს, აი, ჩემ ცხოვრებაში მოვიდა ესეთი ადამიანი, რომელიც ძალიან კარგი ადამიანი იყო, აი, მართლა. ყველაფრით უბრალოდ მე არ ვიყავი მზად, აი მე გავაცნობიერე და ამ პრაქტიკების დამშედეგად მოვიდა ესეთი ადამიანი, აი ძალიან თბილი ყურადღება განსხვავებული რაც პირველად იყო. ისგან და უბრალოდ მე არ ვიყავი მზად და მაგიტომ დამთავრდა ეს ურთიერთობა, მაგრამ ვიცი რომ აუცილებლად ისეთივე კარგი ადამიანი გამოჩნდება ჩემ ცხოვრებაში და მინდა ზუსტად ეს ცოდნა გავუზია, რომ მეგობრებს, ახლობლებს, ქალებს, რომელსაც სჭირდებათ, რომ უმრავლესობა სჭირდება და მე ვიტყვი რომ კაცებსაც ჭირდებათ. არა მარტო რომ კაცებიც არანაკლებ გულმატკენები არიან ხოლმე წარუმატებელი ურთიერთობები და სხვათა შორის ასეთი მოსაზრება არსებობს, რომელსაც მე სრულად ვეთანხმები, რომ რა არის სიყვარული, რომელსაც ვეძებთ უკვე ზრდასრული ადამიანები, ხო? ესე იგი, ეს არის იმ სიყვარულის განმეორება, რომელიც ჰქონდა სულ პირველი სიყვარული მშობლების მიმართ. და როდესაც ეს მშობლების მიმართ სიყვარული არის თავიდანვე ტკივილ ჩაქსოვილი, ხო, როდესაც მშობელი ამა თუ მიზეზის გამო უარყოფს ბავშვს, ან შეიძლება არ არის პირდაპირი უარყოფა, მაგრამ მაგალითად გოგოსელოდნენ ბიჭი გაჩნდა, ბიჭსელოდნენ გოგო გაჩნდა და ესე იგი რაღაცა ვერ გაამართლე შენი მშობლის მოლოდინი, ხო? ანუ, არ ვიცი, თვითონ ძალიან დანევროზებული ადამიანი იყო მშობელი, აგრესიული იყო და ამა თუ იმ კუთხით მორალური, ფსიქოლოგიური თუ ფიზიკური ტკივილი ბავშვს, თუნდაც უყურადღებობა ისიც ხო ტკივილია, ხო? და ბავშვს აი სიყვარული ამაში აქვს გადახლართული და გონია რომ სიყვარული აუცილებლად აი ესეთი უნდა იყოს და მე ირჩევს ისეთ მეწყვილეს, რომელიც აი ამ უკუღმართ სიყვარულს, ტკივილიან სიყვარულს განუპირობებს. და ასე ვიტანჯებით, ხო, გონებით ყოველს გვინდა ნორმალური ურთიერთობები, პატივისცემით, ნდობით, ერთგულებით, სიყვარულით და ალერსით სავსე და რეალობაში რას ვაკეთებთ? Ну, რაღაცა ძალიან უკუღმართულ ადამიანებს 90% ალბათ ესე მეც ასე ვიყავი, კარგად ხარ. მაგამდე სანამ კარგად კოუჩინგის აკადემიაში მე უკვე უბრალოდ მანამდე სანამ ამ ჩვენს ქართულ კოუჩინგის აკადემიაში ვქნიდი, მოგესალებათ, რუსეთში ვისწავლე, მსგავს კოუჩინგის სკოლაში და აი იმის მერე შევძელი, რომ აი ეს უკუღმართობები, სიყვარულში უკუღმართობები დამეძლია. ზუსტად ანუ გონია რომ სიყვარული შეც იგივე გამოსდება გარდა ფაქტობრივად. სიყვარული და ტკივილი ასოციაციაში მქონდა რომ ტკივილი უნდა მოიტანა ჩემთვის და ანუ ზუსტად რაც ჩემ თავზე რაც კითხვებზე ვეძებდი პასუხს, კოუჩინგის აკადემია მომცემი საშუალება რომ მეპოვა, საიდან მოდიოდა ეს ყველაფერი, გამინეიტრალებინა და ზუსტად ამიტომ ვიცი და დარწმუნებული ვარ, აი რა კუთხით უნდა მიუდგე, კი აბა ოპერაციაზე. აბა რა, ხშირად მსმენია ხოლმე ესე თითქოს ირონიით ამბობენ სხვა პროფესიის ადამიანები, თუნდაც აი ამას წინათ ერთ-ერთ რუსულ არხზე ვუყურე, ტელეწამყვანი, ანუ მისული იყო მამაკაცი ტრენერი და ფსიქოლოგი და ტელეწამყვანმა ასე წაკბინასავით, რომ ოჰ, თქვენ თვითონ უბედური ადამიანები ხართ, ნერვებდაწყვეტილებიო. და ერთი მხრივ ვეთანხმები, იმიტომ რომ დიახ, არც ერთი ადამიანი არ დაიწყებს ფსიქოლოგიის და გინდაც კოუჩინგის შესწავლას, თუ თვითონ შიგნით არ აქვს ეს ნევროტიზმი, არ აქვს ეს შინაგანი დაძაბულობა, უამრავი კითხვა გაუცემი პასუხი და იწყებს ამ პროფესიას ირჩევს, ეს ბერჟერ აქვს თქვა მე შენც იცი, ხო, რომ თავი პირველ რიგში თავის თავთან მოაგვაროს, ხო, ურთიერთობები და მე უკვე ის შეძლებს სხვებსაც რომ დაეხმაროს.
ეხლა ეს რატო თქვი დამავიზღდა? ანუ საკუთარ თავზე იმდენი კითხვა მქონდა და იმდენი საკუთარ თავზე რომ გამოცადე ეს ყველაფერი, აი ჩემთან უფასო სესიები როდესაც მქონდა და მოდიოდნენ კლიენტები, ზუსტად ვიცოდი იგივე თემით რომ მოდიოდა ადამიანი, უკვე ვიცოდი რომ აი ეს დაგჭირდება, აი აქედა როდეს ეს ყველაფერი და იმდენი ნაცნობი თემა. ხო, რატომ დავიწყე საუბარი? მდიახ, აი რაც შენ თვითონ გაქვს მოგვარებული, იმაში გაცილებით უფრო გასაგებია რომ ფსიქოლოგებს შეგვიძლია რომ ყველა კუთხით ვიმუშაოთ და კოუჩებს, ხო? მაგრამ შენ რა თემას გაქვს მოგვარებული, ხო? იმ თემას გაცილებით უფრო ძირფესვიანად გაუგებ ადამიანს და მით უმეტეს დაეხმარები მოგვარებაში. თავის დავადასია. კი ბატონო, პროგრამას აპრილში გეგმავ, მაგრამ ეს ჩვენი ინტერვიუ უფრო ადრე გავა და ჩემი აზრით დაინტერესდება ბევრი ხალხი, რომ თქვა ვიღაცას არ უნდა რომ პროგრამას ელოდოს და დღესვე უნდა მიიღოს დახმარება. პირად კონსულტაციებსაც ვატარებ, ფასიენტსაც და უფასოსაც, ყველა ანუ ახლობლებთან უფასო რა თქმა უნდა და ნუ ფასიენტსაც ჩვეულებრივად ვატარებ და მიიღებ. ძალიან კარგი. რამის თუ დაამატებდი კიდეს? დავამატებდი, ბევრჯერ მითხობს მადლობა შენთვის, იმიტომ რომ ეს აკადემია დაარსე, არა მარტო იმიტომ რომ პროფესიის ცვლილება, არამედ ადამიანების შეგიძლია რომ ადამიანები შეიცვლებიან. ძალიან ბევრმა უნდა გაიაროს ეს აკადემია, არა იმიტომ რომ პროფესიის შეცვლა უნდა, არამედ თავიანთვის თავისთვის. აი, რომ უყურებს სიტყვაზე დედა ჩემს ახლობლებს და აი ყოველას ხვდები რომ ეს გაქვს, ეს გაქვს, ეს გაქვს, მაგრამ შენგან რო ვიცი რომ სიკეთე აღარ მივაყენო, ძალიან უნდა მიაყენო. იმიტომ რომ აზრი არ აქვს. თუნდაც თავიდან სანამ მაგას გავიგებდი, რაღაცა ვცადე დედა ჩემთან, რომ ეს დილცი ჩამეტარებინა რაღაც თემასთან დაკავშირებით და როგორ შეიძლება ცალი პურით გაიგო, გამოუშვა ბრია შარყარე კეთოცი. ზუსტად. ამიტომ ადამიანი როცაც მზად არის, კი, ასე. ჩვენს მაყურებლებს ვეტყვი, რომ ესე იგი ძირითადი პრინციპი და პოსტულატი ჩვენი მუშაობის, კოუჩებისაც და ფსიქოლოგებისაც არის ის, რომ холод машин вехмаребит адамიანს, შესაძაც მას უნდა ეს დახმარება, შესაძაც ის გთხოვს და არა ისე რომ აი მე ვხედავ რომ აი მას ეს სჭირდება, ან ის სჭირდება და მოდი ახლა ძალით უნდა სიკეთე მოგაყენო, არავინ არ აფასებს ძალით მიყენებულ სიკეთე. კი, მერცე ვერ ტექნიკის შედეგს ვერ ხვდები, ან არც თვითონ ტექნიკასაც ისე უყურებენ და თან შედეგიც რომ მიიღონ ალბათ ჩათვლია რომ ეს ტექნიკიდან გამომდინარე კი არა უბრალოდ ისე თავისით მოხდა, ხო? კი, მე უამრავი ადამიანი გვწერს ფსიქოლოგიური ცენტრის გვერდზე რომ აი ჩემს მეგობერს, აი ჩემს მეუღლეს, დას, ძმას, ახლობელს, ამას, იმას სჭირდება, აი ეს სჭირდება, აი ეს პრობლემა აქვს მეთქი. რამდენი წლისაა თქვენი მეუღლე, მეგობარი და ასე შემდეგ? ზრდასრული ადამიანია, დიახ. ზრდასრულმა ადამიანმა თვითონ უნდა მიხვდეს იმას, რომ აქვს რაღაცა მოუგვარებელი საკითხი, თვითონ უნდა მოიდომოს მისი მოგვარება და თვითონ უნდა მოგვმართოს, იმიტომ რომ დედას ან ძმას უნდა მისი კეთილდღეობა, ეს კარგია და გვინდა რა თქმა უნდა ჩვენი ახლობლებისთვის, მაგრამ სანამ ადამიანი თავისი გადაწყვეტილებით ამას არ გააკეთებს, მანამდე აზრი არ აქვს ჩემ კარგებას. ეს ზუსტად მასია, თუნდაც ჩემ მაგალითი, რომ სანამ ბოლომდე არ მოვწურე რესურსი, მანამდე არაფერი არ გამეკეთებია და არ შემეცნე ჩემ ცხოვრებაში, მაგრამ მადლობა ღმერთს, დროზე მოვედი. და ძალიან მომეწონა ეს შენი თავიდან რომ დაიწყე სიტყვები, რომ აი შკივილამდე ვიყავი, მისი რამდენი პრობლემას როდის შეიძლება დამთავრდეს. სოციალურ ზვიცი ბევრი ასეთი ადამიანი, ჩემი ამხანაგი არის ახლა ამ მდგომარეობაში, აი ამ კივილამდე მდგომარეობაში, მაგრამ შინაურ ღოთაც შენდობა არ აქვს, ხო იცი ჩემი საქმეც ასია, რაღაცას აი ეს გააკეთე მეტყვი, შენ წარმოგდე, გააკეთე, კი გავაკეთე, მეთქი რო გააკეთებინა, არ იქნებოდი ამ მდგომარე, მე ხო ვიცი ხო? როგორც არ ვიცი ხა, ადამიანს რომ მიცე კვერცხი, უთხრა ათქვიფე და მე ზეთი ტაფაზე და დაასხი, ერთო კვერცხი გამოგივიდა და უი არა, არ გამომივიდა. ესე იგი არ გააკეთე ხო ის რაც ნაგაკეთებინა და მაგითომ არ გამომივიდა. ასია, კი, დიდი მადლობა მოგზანებისთვის, დიდი მადლობა შენი მოსაზრებისთვის, ძალიან მიხარია შენი წინსვლა, როგორც პროფესიული, ასევე პიროვნული და სულ წინ და წინ. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა ყურადღებისთვის, დაგემშვიდობებით ჩემო კარგებო დროებით. დროებით.